ფენოთ ყაზბეგიდან. მოვდივართ, ერთი თვია გზაში ვართ. ადგილი არ აქვს. ხონ ადგილი მივედით, შეჭმული არის ადგილი. გაძვაებულია, არაფერი კარ არის. ვიყავართ ახლა გზაში. გაჩერებული ვართ გზაში, სათავდით. რა არ ჩვენი საშვილი არ ვიცით. გედავებიან კიდე აგრეთვე სხვა მეცხვარეებიც, ხო? კი. კიდევი არიან ესენი. თათრები. ესენია თათრები. რა პრეტენზია აქვთ? ჩვენი ადგილი. გარეკეც ხარ ჩვენია, ჩვენ ვართ ნაკირავები. გვაშინებენ პატრულით, გვაშინებენ მილიციით. ნო, გედავებიან, ნო ჩვენია და გარეკეც ხარი. ეს არის ჩვენი გასაჭირი. საწავიდეთ, ვის მიმართოთ, რას მიმართოთ, ემაში გავარგიეთ. ზარალ იქნება. ამ ცხარმა თუ არაძოა, თუ არაჭამა, ზარალ იქნება, სულ გასწლებ ეს ცხარი. რამდენი შვილი ცხარი ხავთ? 700. აკა თათრებია, აი კი თათრებია და ესენი რავი, გათამომდნენ დაანა და მოდიან და მოდიან. კი, ხდება ეგეთი ამბავი. და თქვენი საქონელი რჩება საძორის? ჩვენი საქონელი რა ჩვენ ახვა ორი იმდენი მაგათ ახლა. რა თქმა უნდა ეგრეა, ხო. სუს მაგათი საქონელია, სუ მოფენილი მათ. ჩვენი საქონელი ვეღარ თათრები, ხო, მან ბინებია და მან დახტავ ხმე და ჩვენი საქონელი ვეღარც გადადის. თუ აი ეგრე გავალთ ამან და ეგ არის. ჩვენ ყოთნილი, ჩვენთან, ჩვენთვი მოზომილი, ჩვენთვი მოცემული საძოვარი უკავია მაგათ. იმდენი არ ყო საქონე, რაც თათრებს ახლა მოლაბო. და თქვენ საძოვრებს იყენებენ? ჩვენ საქმე, ჰა, ჩვენ საძოვრებს. და თქვენ საქონელი რჩება საძოვრის გარეშე? რა თქმა უნდა, ჩვენ მეთქი გაძოვება, მაგრამ მოგათები უფრო ბევრია.